საქართველოს პრემიერ-მინისტრი ვანო მერაბიშვილი გორის რაიონის სოფლებში ჩავიდა და ადგილობრივ მოსახლეობას ახალი პროგრამა პირადად წარუდგინა. მთავრობის ახალი სამოქმედო გეგმის მეტი სარგებელი ხალხს და ახალი ინიციატივების შესახებ მან გორის რაიონის რამდენიმე სოფლის მოსახლეობასთან ისაუბრა. ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა, დასაქმება და სოფლის მეურნეობის გაძლიერება ეს ის პრიორიტეტებია, რაზეც პრემიერმა ყურადღება გაამახვილა. ვანო მერაბიშვილმა ადგილობრივებისგან სოფლებში არსებული პრობლემები მოისმინა და მათთან ერთად ყველა საკითხის გადაჭრის შესაძლებლობებზე იმსჯელა. Za qola sofels, gazi qola sofels, tsqali qola sofels, sarsqavi ar tsqali qola sofels. Garda amisa, chven gvinda gavaqitot 500 sasofro sameorneo. Aso tvat, satsarmo da chven gvinda ro sakartvelosh datsestes ragas minimaluri fasi. Ro afasis me kvemot tu da fasi chamovida. Ro sakhetsipob sheiskidos da is gaitanos. Sakhetsipob tses vegar vasrebt es pirmoke shekvelit. Ramodenime 4-5 traileri da kontineri. ატამი უკვე გავაგზავნეთ უკრაინაში, იმიტომ რომ ნახოთეთ როგორ მუშაობს საბორტავა, როგორ წამოვადა. მომავალი წლისთვის და შემოდგომისთვის ეს აქტიურად ამუშავდება ეს სქემა. გაგვეცნო სოფლის მეურნეობის განვითარება, როგორ იყო დღემდე, როგორ არის ეხლა და როგორ იქნება მომავალში. გვირდება ძალიან დიდი მედებს გვაძლევს, რომ უკეთესად იქნება ყველაფერი და სოფელი უფრო კარგად იქნება, იმიტომ რომ ყველაფერი, რაც კი სოფლის მეურნეობის პროდუქცია მოვა, ყველაფერი კარგად გაიყიდება, ყველაფერი გამოსწორდება. ბატონი მინისტრი, აქ არის ადეშემული ვანო მერაბიშვილი და ველაპარაკებს სოფლის მეურნეობის სიკეთეზე და სიყვარულზე და ხალხის საკეთე დღეზე. მომავალზე ილაპარაკა, რომ ყველა სოფელს უნდა კონდეს თავისთავად გაზი, გაზი ამ სოფელში არის, მაგრამ წყალი, სარწყავი წყლები და ყველაფერი დანარჩენი. პრემიერი რასაც გველაპარაკა, ძალიან კარგი თემა იყო. მივესალმებით ამ წამოწებულ საქმეს და დიდად კმაყოფილები ვიქნებით თუ შესრულდება და გაკეთდება ის, რასაც შეგვპირდა. გორის რაიონის მოსახლეობასთან შეხვედრის შემდეგ პრემიერ-მინისტრი ბიზნესმენებსაც შეხვდა.